გიორგი შაქარაშვილის საქმეზე დაკავებულ არასრულწლოვნებთან დაკავშირებით საბოლოო განაჩენს მცხეთის სასამართლო რამდენიმე საათში გამოაცხადებს. ფორმულასთან საუბრისას არასრულწლოვნების ადვოკატები ამბობენ, რომ ობიექტური და სამართლიანი გადაწყვეტილების შემთხვევაში მათი დაცვის ქვეშ მყოფები უნდა გამართლდნენ, რადგან ბრალდების მხარის მიერ წარგენილი მტკიცებულებები არასაკმარისია. იმ შემთხვევაში, თუ სასამართლო არასრულწლოვნების მიმართ გამამტყუნებელ განაჩენს გამოიტანს, არაუმეტეს 7 დღის განმავლობაში კიდევ ერთი სასამართლოს ხდომა ჩაინიშნება, სადაც მოსამართლეს სასჯელის შეფარდებაზე იმსჯელებს. ამ სასამართლო პროცესზე უკვე აღარ განიხილება არანაირი აღკითხულება და არც სხვა არაფერი. ხარაცხოვანს ერთად უკვე უნდა დაადგინოს განაჩენი. გამომდინარე იქიდან, რომ მთელი სასამართლო განხილვის მანძილზე არ დაასრულა, არ განაცხადა, რომ გიორგი მეზობიშვილს რაიმე სახის ძალადობაში ჰქონდა მონაწილეობა მიღებული. ჩვენ ველოდებით, რომ დადგება გამამართლებელი განაჩენი. სასამართლო გამოიტანს განაჩენს მოცემულ სისხლის სამართლის საქმეს. არ არსებობს არცერთი მტკიცებულება, რომელიც სასამართლოს შეიძლება ნიკოლოზ ჩუცკივიძე დაუკავშიროს რაიმე სახის დანაშაულს შესაბამისად ობიექტურობის შემთხვევაში. ჩვენ ველოდებით